აფხაზეთის მთავრობის 2025 წლის ბიუჯეტი მაქსიმალურად გამჭვირვალე და დევნილთა საჭიროებებზე ორიენტირებული იქნება. ამის შესახებ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილმა აფხაზეთის მთავრობის სხდომაზე განაცხადა. აღსანიშნავია, რომ დევნილი მოსახლეობის პრობლემების იდენტიფიცირების მიზნით აფხაზეთის მთავრობის აპარატში ამოქმედდა ცხელი ხაზი 153, სადაც მოქალაქეები ყველა საჭირო კითხვაზე ამომწურავ ინფორმაციას მიიღებენ. ჩვენ დავგეგმეთ ბიუჯეტი, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა დროებით დევნილმა მოსახლეობამ იცოდეს თუ რა მიმართულებით იხარჯება მათი თანხები. ასევე ჩაერთოთ ცხელი ხაზი 153, სადაც დროებით დევნილ მოსახლეობას შეიძლება ნებისმიერ სამინისტროსთან კონდეს მჭიდრო კონტაქტი და ჩვენ ვაგრძელებთ აქტიურ მუშაობას ჩვენ დროებით დევნილ მოსახლეობასთან, რათა ეს ყველა ცვლილებები იყოს ხელშესახები. Მნიშვნელოვანი და აღსანიშნავია, რომ მთავრობის მეთაურის გადაწყვეტილებით 2025 წლის ბიუჯეტი დაიგეგმა ისე, რომ ადმინისტრაციული ხარჯების ოპტიმიზაციის შედეგად გამოთავისუფლებული თანხები სრულად მოხმარდება აფხაზეთიდან დროებით დევნილი საზოგადოების საჭიროებებს. ამავე მიმართულებით დაიგეგმა და გაიწერა ყველა ის პროექტი და პროგრამა, რომელსაც თავაზობს ჩვენი მთავრობა აფხაზეთიდან დროებით დევნილ მოსახლეობას.